მოგესალმებით პატარებო, მე ქეთა ვარ. მე ზღაპრის მოსაყვანად მოვედი. მომყევით, ერთად ვიმოგზაუროთ ზღაპრულ სამყაროში. ხორი მუხის ხელს კოთი დანაღდა, მერე იქვე გაიშხრა და ძილით გული იჯერა. ცოტა ხანში გაიღვიძა, წამოდგა და მუხის ფესვებს დინგი თხრა დაუწყო. ხის წვერზე მждარმა ყვავმა დაშხავლა, შენ ეი, მან რაში ჩიჩქნები? არ იცი რომ ხეს ძილს გამხრი და გაახმობ? შენ მაგაზე არ იდარდო ძმაო, გახმება და გახმეს, მე არ მენაღლება. მთავარია მკო მქონდეს სულევი, სხვა არაფერი მადარდებს. არხეინად უპასუხა და თხრა განაგრძო. გულმოსულმა მუხამ უგუნურ ღორწს ჩამოსახა. რა უმადური და ჭკუამოკლე ყოფილხარ. თუ ინებებ მაგ ცრიელ თავს, მაღლა ასწევ და ინახავ, რომ კოვები ამ ჩემს ტოტებს სასხიაო. და თუ გავხმი, არ ჩენდა გადგება კარგი დღეო. მე დღეს ამით გემშვიდობებით, ტკბილი ძილით.